მოგესალმებით. მინდა დღევანდელი live ეთერი ჩავწერო ახალი ინფორმაციით. მოკლედ ყველასთვის ცნობილია უკვე რომ ქართულ ოცნებას ყავს თავისი მარიონეტები და ეს მარიონეტები არაერთხელ გამოუყენებია თავისი პოლიტიკური ინტერესების მიხედვით. Da, în cazul că doi băieți zângătcerți tipe biromle bicișari, an magalitad tarhel mauravi, irma înășuili, cargădici tchoaș, pensionare s-o urșlu alzlebnen da, şemnic xmasrut xodnen, sanatslu da răgază, tavisi obiectivita, tavisi răgază. Nu aha, unda îl apară cu adamiene zângeze şeile, băsala apară cu dat cei cei ar girdnen, realul a drogit frat mera. Gulaxtilat getqvit salaparako da albat im shemtkhovashi giran ro unda itsodes sazugadoebam simartle simartis tsodna es ari autsilebeli imitoro mis gareshe zalyan rtulia adamianma gaaketo analizi dghe im situatsiis rashit simpope moqlo dega zedmeti ro ar gavchimo da gamuchimo eglaparaki im khalkma vin sakutari tavi khatebze daikhata ra tarkhana mourauma irma inashvilma da imisma gundma tavisma sidzeebma da vin tsaqavs ra Tarhan mepe, da, ești hosajetul Bagratovania, turmec amumavlobita, Davidista, mista, mista, alahista, mista, amumavalia, da, ai magtipma, americii sajel ciodan, da, concretul ad ceveli cahla, ich politicur sakit hepsi, kalbaton sunt ce cu damagas, otchmoci, atasi americul dolari migo, imis sanat slotru. Miațoda informația rusetis mokmedebis shesakheb sakartveloshi. Ai ra aris itsit am informatsias kha rato vashgereb magas getqvit. Kho qolas egona ro tarkhan mouravi irma inashvili ai es bude ikras trialebs ro eseni arian prorusuli mimartulebis bude ra. Ar aris ase. Tarkhan mouravi irma inashvili da misi banda eseni arian kholod da kholod misi kuchis banda. Am ideea argaciunii, arts pro-rusului, arts pro-americului, zogadat, zogadat, ra, adamians. Imis mihedu ceileba, sepativi, romeli ideis, momhre, da, ertuguli. Nu știu, nu l-o barak, ra, ceileba, sa ținam de goidia, se emhrobodes, ma grem emhrobodes. Ta șegnebuli condes, im ideis pativi, se mogalate obri ideas, rogorunda, se cer pativi. Ma grem, adamiane, visați ideea arak. Iset adamianeps qoveltvis jobia is adamianebi visats ragatsa idea da mrtsamsi gaachnia ra amkhas arapheli ar gaachnia shekhden amerikis elchs shekhden politikum mrchevels ik sakitkhebshi da shestavaze sakutari tave a chven viknebit cheni tipebio ogondo ogond ikamde mivideso sakmeot arkhanaeobneba ro tkueno chveno dagvafinansot Da, mogați să informație, concretul informație, bine, grați mi-a tot desfătat și oris americis elts. Da, el a paraglen, am colat perze, nu conceptan marteba și concept business, eptan gadahlar, tuptan mi marteba și rahteba, rogorhteba, rogori, hopa, espoli ruseci. Detale bi ceau ca clesra, nu ha, vedna gleba, tarhana mura, se prorusuli mi martule bis, finansuri modrau bebi. Magalnicioda, da, isiski devasta, nu am, am cuthit $80,000 și gahides este informația, da? Americele m-au sadnit, da, ha, prin dar prefer să vorbim semne, n-am pus, da, im biuros, tau și principe, bia, ca să te greci o debuli, da, prin asta, bia, zicine, bia, ara s-a întâmplat organizația partiei, tu ase șem de gra, is artsul, is tau și liur, აპრობირებულ მეთოდს რომელიც კარგად აქვს გამოწვეული და ჩარიცხეს არხანას ბიუჯეტში ფული 80000 ამერიკული მწვანე დოლარი თითქოს ობიექტივს უნდა განვითარება თითქოს ობი ახლა ობიექტივი რა წარმონაქმნია ნუ რა ვინ შემედავება მაგას ამ ტელევიზიას მე ტელევიზიასთან მქონდა გარკვეული ურთიერთობა იმიტომ რომ ნუ სხვა გზა არ იყო მაშინ, აი რეალურად, როდესაც 2016 წლის მერე მე ვამხელდი კრიმინალურ რეჟიმს ხიდაშელს გარიგებულს ბიძინა ივანიშვილთან და თავდაცვის ministrში მიმდინარე უბედურებას, ხო? აი იყო ის მოცემულობა და ის მზაობა იყო, ჩემოკარგებო, რომ თავარია ინფორმაცია გავრცელებულიყო რა. მაშინაც ამგენმა დაიწყეს ტრაკის თამაში, ჯერ გააშუქეს ეს რამოდენიმე საკითხი დამისვეს მაგათ ეთერში სუსის ოფიციალური ბოზი ვიღაც ადვოკატი ალექსანდრე კობაიძე
და ვითომ დებატები მომიწყვეს და იქ ჩაიჯვეს იმ დებატებში და მე შეხედენ რომ ძალიან სლაბები არიან ამ იმართულებით და გადაწყვეტეს რომ საერთოდ დაეკეთათ ესეთები. ჯერ ერთი ობიექტივსაც თუ ვინმესთან ობიექტივზე რომ მიხვალ და დაგჭირდება რამე მართ ევანდელი გადმოსახედიდან მაგრამ ზოგადად ეხა კაცი რომელიც არის ცნობს სამოქალაქო სივრცეს მოდიხარ გაჭირვებიდან მოდიხარ ტრივიალური უბედურებიდან და რაღაცა ეძებს რა საზოგადოებაში დასაყრდენს და სიტყვის მიმტან საზოგადოებამდე და მაშინ ახალად ცოტა მე არ გამაჩნდა იმიტომ რომ ადამიანი ვითარდება და ადამიანი გამოცდილებებიდან იღებს ყველაფერს და ამიტომ ეს იყო ეს ჩემ გამოცდილებას დღეს გიყვებით მე რა იყო ხო იმ ობიექტივს რომელიც ასე ხანგძლივად ჭამს საზოგადოების ფულს და არა მარტო საზოგადოების სახელმწიფოს ფულს და განვითარების ფულს და დემოკრატიული პროცესების ვითომ ჭუჭუჭუჭუჭუნიას რა 2 მილიონი კიდე შეჭმულია და დაკარგულია და კიდე ისეთი ფულებია დაკარგული აი შეიძლება ჭკუიდან გადახვიდე რატო იმიტომ ახლა რომ ირმაინაშვილს და თარხალ მოურავს კარგად აქვს რა ეს თემა და თრეული ობიექტივი მაგათ პოლიტიკური ტრიბუნაა როგორც ხოცებისთვის არის ეს იმედი პოლიტიკური ტრიბუნა და იქედან კიდე ვინ უყურებს საერთოდ ამ ობიექტივს მაგრამ მაინც იქეთ კონკურენცია დიდია რა იქეთ ნაცებს კიდე ტევე პირველი და ფორმულა და 1000 უბედურება აქვს 1000 რაღაც ხო თავარი და რაღაც ნუ ერთ სიტყვით ამ საკითხზე არ შევჯერდები ამას მაიღეს 80000 დოლარი ეგონათ რომ ამერიკელებთან დაალაგებდნენ სიტუაციას და სამწუხაროდ ამერიკელებთან თარხანამ სიტუაცია ვერ დაალაგა იმიტომ რომ ყველა მიცის რომ ეს არის ფეისბუქში გათლილი ნაბიჭვარი ხო როგორ შეიძლება თარხანას 2016 წელი იყო პერსონა რომელიც ხებულობდა მონაწილეობას თარხანა მოურავის საარჩევნო კამპანიაში გინება დაიწყო თარხან მოურავის და იმის გულისთვის რომ თარხან არ ეგირებია 2000 ლარს უხდიდა პენსიასავით წლების მანძილზე თარხან არის აცრილი იმაზე რომ მაგაზე კრიტიკა არავინ არ თქვას თარხანას კრიტიკა არავინ არ უნდა განახორციელოს მაგრამ რეალობაში რა არის იცი ისეთი ბრიყვია, თან ბრიყვია რა, არავინ არ იფიქროს რომ ეს ჭკვიანია რა, ეს არის ბრიყვი იდიოტი. რო შეეკითხო ხელისუფლებას ედავება სახელმწიფოებრივ რაღაცებს და საკუთარი სიძე მიიყვანა და პარლამენტში დეპუტატად დაასრულა. და დღეს ეს ინჯგიები, ეს ვითომ ამ პარტიიდან გაყופיლი ტიპები, ხო, ესენი არიან ყველა თარხანას ნიფხავში გამოზდილი როჟები. თუნდაც მორგოშია ახლა დღეს რომ ალტინფოს რაღაცა ფინანსებელი ბიზნესმენი ბიზნესმენი არა ჩემი ბოდიში და დიშამბალა რა. ეს აი იყო თარხანა მოურავის პარტიის წევრი. ვინ დაიჯერა რომ თარხანა მოურავიდან შორს წავიდა? არავინ. დღეს თურმე თარხანა მოურავთან გაერთიანდა. აი დღეის მოცემულობით, როცა ამერიკის საელჩო მიიღო ინფორმაცია, გადაიხატა ამაში 80000 დოლარი თარხანას მიმართულებით და თარხანა დატოვა ხუშტზე. ხო, ну თარხანამ დაიწყო უკვე კოცებთან გარიგება ახალი ტრიუკების გასაკეთებლად სექტემბერში აქვს დაგეგმილი საოცრად სერიოზული ავანტიურები. ეს ავანტიურები მოიცავს რა, რა გაერთიანდნენ ახლა თარხანა, მორგოშია, 1 მილიონი დოლარი მოთხოვეს ვასაძეს, რომ აგერ ჩვენ დაველაბარაგეთ აგერ ხელისუფლებას და ერთ კაცს დაგისვამთ პარლამენტში, ოღონ მოიტან 1 მილიონი დოლარი. ვასაძე ამაზე ჯერჯერობით თანახმა არა, ჩემი წყაროს ინფორმაციით და მიდის ერთმანეთში კიდე გარიგებები რა, რო იცოდეთ რა ის რაინდი, თავი რო წმინდა გიორგი გონია. სექტემბრის თვიდან უნდა დაიწყო ამგენმა არეულობის პროცესი, არეულობის პროცესში ახლა რა მოიაზრება რა, შესწავლილია გარკვეული ანალიტიკა, ხალხს რა მოწონს, რა არ მოწონს, რა გაართობს, რა არ გაართობს და მოკლედ ამგენმა უნდა შექმნან ჯგუფები და უნდა დაიწყონ სამოქალაქო სივრცეში ძალადობა. და ახლა პირდაპირ გეტყვით რა, ვინმე თუ ნაცმოძრაობის წარმომადგენელს გალახავს, ეს მე მარტო მესიამოვნება რა. გულახდილად გეტყვით. მესიამოვნება. ის პროცესი რაც უნდა დაწყებულიყო მაგალითად 2012 წლის მერე, ონ უნდა დაწყებულიყო, როგორ ვიცი? ბუნებრივად, ჩვეულებრივად ხალხს რო უნდა ქონოდა რეაქცია, ხო? აი იმის გაკეთებას აპირებენ. ეხლა მესიამოვნება რა, ახლა ისეთი ტიპები არიან, რომლებსაც სასჯელი არ მიუღიათ თავის კრიმინალიდან გამომდინარე კაცო. სახელმწიფო მარგა აკეთა ეს და აგერ აძლევს ძალაუფლებას თარხანა მოურავს.
ძალიან ცუდია სახელმწიფოს აქვს ექსკლუზიური უფლება ძალის გამოყენების, იმიტომ რომ არის სახელმწიფო და სახელმწიფოში რა არის კანონი, ხო? როცა პარლამენტი იღებს ნორმატიულ აქტს, იმას აქვს კანონის სახე და ის კანონი წყვეტს საზოგადო წესიერ სახელმწიფოში მის როგორ უნდა მოექცნენ. თორა თუ ასეთი ნორმატიული აქტი არ არის კანონი და თუ ქვეყანას არ მართავს კონსტიტუცია, მაშინ იყოს თარხანა კანონი და მართოს თარხანა. წეხან 80000-ად გაყიდა თავისი იდეური პარტნიორები რუსები. და ახლა ეს დედამოწყრული აპირებს ქვეყანაში რომ დაცხოს ნაცებს, აი ნახე რა მოხდება რა და გაართოს საზოგადოება. ნაცების დედას შევეცი ყველანაირად, არავინ არ გაიგოს რომ ნაცებთან მიმართებაში რამე სიბრალული გამაჩნია. ეგენი არიან სარზე ჩამოსახები ტრაკით დავით აღმაშენებელი როგორც უკეთებდა ქვეყნის მოღალატეებს, მაგრამ მე ამაში ცოტა სხვა პრობლემას უყურებ რა. ბიჭო, ფული რო აიღე და რო აპირებ, რომ ესეთი უბედურება გააკეთო რა, დაიწყო გარჩევები. შეხედე ნახეთ რა არის დაგეგმილი, დაიწყებენ ცემას ნაცების, ნაცები დაიწყებენ ამგენზე პასუხის გაცემას. და მერე დადგება ქოცები და ჩადგება ამათ შორის გამშველებელი ელემენტად და აღარ იქნება ნაცები და ესა ქოცები დაპირისპირებული, იქნება ნაცები და ხალხი დაპირისპირებული და ქოცები გამოვლენ მომრიგებელ მოსამართლით. და ამათი სპეცნაზი და ამათი რობოკოპები გამოდგებიან, რომ ქვეყანაში არატყდეს არეულობა. აი რითი თამაშობენ ესენი დღეს. და რაც შეეხება ამერიკის საელჩოს, რომელიც თავის დროზე აფინანსებდა სოზარ სუბარს, მილიონებს აძლევდა და მილიონერი გახადა, სოზარ სუბარი გახადა მილიონერი. დღეს რო პრორუსულ იდეაში მიდის და რაღაცა და რაღაცა, ხო? ყველამ უნდა იცოდეს, სოზარ სუბარის მოადგილე იყო ახალაია ის მკვლელი მწამებელი ციხე რო მოატარეს რაღაცა მეხუთე ხარისხოვანი დანაშაულებისთვის გარეთარი ტიპი გამოსულა კიდე დღეს პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს. და საერთო ჩვენ რო ქართულესთან მოყარეობა გქონდეს, ეს ახაც ცოცხალი უნდა იყოს? ცოცხალი უნდა იყოს მისი კრიმინალიდან გამომდინარე? არ ვიცი, რა ვიცი, მე არავის ძალადობაზე და მკვლელობაზე არ მიუთითებ და ვაკეთებ იმას აქცენტს, მაგრამ რა ვიცი, ამდენი გამწარებული ოჯახია, ამდენი მოტყუნული კაცის ოჯახია, ამის დედა შევეცი, ამდენი მოტყუნული კაცია ძალით, ხო? ადექის ბიძია, მიაკითხეს მოთხოვეთ პასუხი. მოთხოვეთ პასუხი ამის დედა შევეცი. გარეთა გამოსული დადის პრობლემა რა პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს და თუ თავმოყარეობა გაგაჩნიათ ნებისმიერ სამ მიმართულება მაგეთკენაა და შეგიძლია მოთხოვოთ. არ უნდა მაგას კოცები და ნაცები. მაგას უნდა თავმოყარეობა და უნდა მისვლა და უნდა პასუხის გაცემა. და მერე იმის მერე თუ ეყოფა ის გული მე ვლაპარაკობ ადამიანურ შეზნებებზე, ხო? რა ვიცი, ახლა კაცს რო აწამებ და იმის გული ყოფნის, შეიძლება ვიღაცის გინებაზე გული არ გაგისკდეს, მაგრამ როდესაც შენ მიუღებელი ხდები საზოგადოებისთვის და ვერ გადიხარ მარკეტში, ვერ გადიხარ მაღაზიაში, ვერ მიდიხარ, ვერ ურთიერთობ შენ საზოგადოებაში, ყველაზე მცირე უნდა დატოვო ქვეყანა და წახვიდე სადაც გინდა, იქ სადაც გაუშვით მილიონი შემნაირი ადამიანი რა. ხო, ასეა, მაგრამ როცა არ არის სივრცე შექმნილი და როცა საზოგადოებას არ გააჩნია იმუნიტეტი, ხო, მაშინ გამოჩნდებიან თარხანა მოურევები, ირმა ინაშვილები, მერე ხმ ერთად შემოკტენიან თავს ხატებზე და დაიწერენ თავებს, მერე წმინდათ შემწირველები, ხა მორგოშია გამოჩნდება, ეთყობა ხატზე ის ბოულინგა და დაგვიკიდებენ ამას სამებაში და გაგხვდიან იძულებოს, რომ თაყვანივცეთ ამ იდიოტებს. რეალურადაც ესეთი რაღაცეები ხდება, ჩემო კარგებო, ჩემთვის, ხო, ეს არის მიუღებელი. ახლა რა არის, იცი? ქოცებს აქტ გათვლა და საკმაოდ სერიოზული გათვლა აქტ იმისი, რომ აირიდონ ეს პროცესები თავიდან, საკუთარი თავიდან აირიდონ ეს პროცესები და ყველაფერზე მიმართულება მისცენ იმას, რომ რა ვქნათ, მაო, ჩვენ ამ აგრესიას ვერ ვაჩერებთ, იმიტომ რომ იცი რა არის, აი რა ხალხში არის ეს აგრესია. ხალხზე უნდათ რომ გადაიტანონ ყველაფერი. გასაგებია, მოცხეს იმ კაცარავას მოუტყნეს დედისტრაკი, მოსატყლავი ქონდა იმას დიდი ხანი დედისტრაკი, მაგრამ სახე მე კიდე ერთხელ ვიტყვი რა. სახელმწიფომ არ უნდა მისცეს თავს უფლება მოიქცეს როგორც კრიმინალი. თუ კაცარავას დედის მუტელი აქვს მოსატყლავი, ქუჩაში ასე კი არ უნდა გაუპო ბიჭო თავი. უნდა მოკიდო ხელი, უნდა ჩასვა ციხეში. არსებობს ამის კანონებრივი ძალა, თუ ის იწვევს სახელმწიფო უსაფრთხოების მიმართულებაში ტანდემურ უბედურებას და საზოგადოებას უქმნის საფრთხეს, უნდა მიცე ამას სამართლებრივი შეფასება და არა ესე გახვიდე და თავი გაუხეთქო ქუჩაში რა. მაშინ მომავა ძმაო ხვალ სხვა და იტყვის, რომ შენ გააკეთე, მე დღეს მე გავაკეთებ, ხვალ ტრიფონია გააკეთებს და ნუ წავა ეს ყველაფერი. რაღაცნაირად ეს სწორი არ არის რა. მაშინ სახელმწიფო არ არის, მაშინ ტომია. ტომია.
აფრიკის ტომში ხდება ასეთ ხაზ და ძროხას რო ვერ გაიყოფენ ერთ ძალიან ველადები ქალებს ვერ გაიყოფენ ერთმანეთზე ესხმიან თავზე და მაშინ დაესხით ნაციონალურმა მოძრაობამ ქართულ ოცნებას და ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას და თქვენი ცოლები იმგენმა მოტყნან და თქვენ იმგენის ცოლები მოტყანით ასე ხდება აფრიკულ ტომებში მაგადაქვს ხეთ მაგ ისე კიაკეთებთ მაგას კიაკეთებთ მაგას მაგ მორალზე კი ხართ დასული კი გვანახეთ ბესელია ორი pornografia, mara, mai ți se coace într-o istorie, sul roda imbolat, apricul moral, scu, ai grega, ai grega, ai grega, om obriu moral, scu, aprica și sam hrăz aprica, galum, dale, bulzi, avem zi, bua, beur, ati, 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 am ușurat am obiectiv, se ruam o cave, nu se rasa, ciota, mama tot ciclet ruam o cave, da, ha, nico cave, da, ha, verico cave, da, am o cave, obiectiv, da, de bine, zmariani, sahisti pe bine, da, aici trebuie nimeni, se raguia, boduas, ragața. Vinu, zidim obiectiv, zic, armut genega, tu inzis, im obiectiv, zis, patriot, eba, da, sa reben, ta, usta, ho, conservator, eba, ta, ho, ara. Im obiectiv, zis, მეტრაკე მონდომ ძინარაშვილი, აი ჩაულებრივ გადაარტეთ ბიჭო. ჩაარტეთ ხო გაქვთ ეგ ინფორმაცია? კაც მოусმინეთ. დააკვირდით მე ვიღაცის ხმის ტემპზე კი არ ვლაპარაკობ, რომ პრობლემა არის და რაღაცა. არა. გულახდილად გეტყვით, ჩაულებრივ მოусმინეთ წუთ ნახევარი, რა? ჩაულებრივ ამ სვედანს. Am Suedans, mă usminet, am Sapčota, Kavširidan, Camosul, KGB-ში, Trakze, Dauerbokebul, Rojas, mă usminet, dar mere, gadarte, ta mă usminet, Ilie Čačibajas. Meore, lamadiuna metlakes. Ho, orive aris, čoulebrivi, ertmaneti, sahuareli, metrake, pročebi. Da, esen izian, obiectivis, sa informacio, tu răvii răcui, răgar, xoda arcui, zis, sâmbet valcure, o să abțoșe, e gândi, gânsas răvii, obiectivis, politicas, anu, amati, politicari, metrake uli politicara, vis unda tro dasuamen eterșido, vis arunda tro dasuamen, da, e silia, Čačibaja aris, im metrake Vladimir Čačibaja, znate sau, e de damotnuli, romelic, oriatas ruatli, suomis dro, saak, așuilis ganhebulobda, irtlara, Dmitrievs, kojort abahmilaș. Da, ეს ის დედამოთხნული ვლადიმერ ჩაჩიბაია, რომელიც ჯერ პარლამენტში შეიყვანეს წაგებული ქვეყნის, რამდენჯერ წაგებული ოკუპირებული ქვეყნის ომებში დამარცხებული საქართველოს პირობებში რომ წოდება აღარ დატოვა, ეგეთ გენერალ ლეიტენანტი რო გახდა. იმის იქეთ საქართველოს წოდება აღარ არსებობს, სიმუსია მე მგონი უფრო ზევით. Ხო, ასეთი ჩაჩიბაიას ნათესავია და მერე პარლამენტში ვითომ რო პროამერიკულისკენ გაიწია და ირაკლი ღარიბაშვილის მოადგილეთ რო გადმოიყვანეს გამოაგდეს პარლამენტიდან. Და დღეს კიდე ქოცებს რო ასე დირკა გადაწეული აქვს ეს ტრაკი, ქოცების ტრაკი და შიგნით იმყოფება. აი იმ ჩაჩიბაიას ნათესავია ეს ბონდომ ძინარაშვილის საყვარელი ვიღაცა ილია ჩაჩიბაია ამის დედა შევეცი მე რა. ზუსტად ვიცი ესენი ვინ არიან, რა არიან, რას წარმოადგენენ. Da, ra idei, mușo, am mat twist, idee, apatie, tra idee, sa e totul, se uracop, am sahet. Idee, chiar se uracop. Zogadat, am mat twist, idee, aris, uideoba, am mat twist, tauri, am usawali, certiliari, puli, sigure, da, zaleul, leba, stan, tamashi. Aia, aris, realul, ce credeți, video? Vigața, inigia, romelic, șevarnazis, droidam, utcisti, detamotnuli, gerertis, agebes, virthais, oficialuris, tarhan mouravi. Tarhal Mouravis debili deda motkhan rogor sheileba amas ro shekhedao katsi ama es miigo tsesiera da normalurad ra da adamianad rogor sheileba chatvalo rogor sheileba khida sheltanats ki moaxerxes garigeba tavdatsvis ministrtan mashin ai vitom ro qolas egona ro amad gaachtat ragatsa pozitsia tina khida shelis nipkhavshits ki tskhovrobden ogond qolaperi dalagebuli qo amad politikur interesebshi mi kidev ertkhel vimeorep amas და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ნებისმიერი პასუხისმგებლობა სახელმწიფო არეულობაზე დაეკისრება, თარხანა მოურავს კი არა, დაეკისრება ქოცებს. ქოცებს დაეკისრება, იმიტომ რომ ნაციონალურ მოძრაობას ჩამარხული აქვს მიწაში იარაღი, რომელიც მოკპარა ჩვენ ჯარისკაცებს, ოფიცრებს, სერჟანტებს 2008 წლის ომის დროს იარაღი მოიპარა. რუსები ხო დედას უტყნავდნენ. Მთელ სიტუაციას და გვიხოცავდნენ. ამათი ვითომ გულავა რო სარდლობდა ომში.
მარა ესენი რასაკეთებდნენ, იცი, აი ძალიან ძალიან მარტივ იმას მოგიყვებით რა, ალგორითმს მოგიყვებით სახელებით და გვარებით რა, როგორ მოიპარა ნაციონალურმა მოძრაობამ იარაღი და რაში ჭირდებოდა, ეს აწაიღებდა მიარაღს, საღაცა ხომ უნდა ჩამოწერილიყო და მიაწერეს მერე რომ რუსებს მიქონდათ ეს იარაღი რა და ომის დროს ამათმა დედამოწმულმა პროჭებმა დღეს რო იქ სათავეში უზიან ვითომს ხარებებმა, მარებებმა, ამ ტიპებმა ხალაიებმა რა გააკეთეს იცი? მოიპარეს ეს იარაღი სენაკის ბაზიდან, განსაკუთრებით სენაკის ბაზიდან. სანამ რუსები შემოვიდნენ სენაკის ბაზაზე, მანამდე ეს შეიარაღება ყველაფერი მოპარული ჰქონდათ აი ამათ და გატანილი ჰქონდათ სენაკის ბაზიდან. მაგალითად ვასახელებ ოფიციალურად 20 ბაზა, საზენიტო სარაკეტო ბაზა იყო. ამათმა მოხსნეს პირდაპირ ჩვენი მსუბუქი შეიარაღება, ეს იყო ავტომატები, ტყვიამფრქვევები ასე შემდეგ და შეიარაღება და პირდაპირ გადაიტანეს თავიანთ საცავებში, ჩამარხეს მიწაში და დღეს ამ შეიარაღებით, არა მარტო ამ შეიარაღებით ხალხო, იქ მოპარეს კავშირგაბმულობას, იქ მოპარეს საინჟინრო ბატალიონებს, საინჟინრო სა ვინც არის მის, ვინც არიცის რუსია საქმე, გიწვით რუსია საქმე, ეს არის ისეთი შეიარაღება, დინამიტები, ასაბეთქებელი საშუალებები, რომლითაც შეიძლება ხიდები დანაღმო და აფეთქო რა, როგორც ჰქონდათ წინა საარჩევნო ხიდები დაგეგმილი ლაფერაშვილების და ინგენის დახმარებით, თქვენ ბევრი რამე არიცით, რასაკეთებდნენ ესენი თავდაცვის სამინისტროში, რასაკეთებდნენ ესენი შინაგან საქმეთა სამინისტროში, მერე მიაწერეს ომის დროს, ესენი გააკეთეს რუსებს და პოლკოვნიკმა მოსეშვილმა, ვიცეპოლკოვნიკმა მოსეშვილმა და მაიორმა ხვიჩა ლეკვეიშვილმა, როცა და ამ შეერაღების გადარჩენა, ცადა კი არა, ზუსტად ამ ქონდა ჩამონათვალი, გეტყვით აგერ რაღაცა 10 მილიონის ქონება ქონდა გადარჩენილი ამ ქურდობას რა, ამ დედამოწყულების ქურდობა, გუნავამ დაიჭირა ორივე, მე სამშობლოს ღალატის მუხლით და იჭერდნენ, მე შეეშინა დრო ზანგასკდებოდა ეს ამბავი, იმიტომ რომ არგუმენტაციას ხო ვერ მოუნახავდნენ, სად გადამარეს, სად გადმომალეს ეს იარაღი და გამოუშვეს ჯარიდან და დისკრიმინირებულები იჯდნენ სახლში და დღემდე ისე არიან, აგდიან ეს ხალხი აღარავის აღარ აინტერესებს, არც მისი გამოცდილება და არაფერი. მე ვარ მომსწრე ჩემი თვალით 2008 წლის ომის დროს როგორ ხიკავდნენ ოფიცრების და ჯარისკაცების გადაყრილი იარაღს და როგორ გამოქონდათ საბრძოლო მასალები იმიდან, საცავებიდან, რომ არ გაიტანა რუსეთის ფედერაციას. რაც გადარჩა, აი ამათ, რაც გაიტანეს ენზეზე, მილიარდების შეიარაღება იყო იქ, ასე იყო, პიკაპით დაბოდნენ ეს ხალხი და ისე ხიკავ, მე ვახიგებდი იარაღს გაშლის, გადაყრის და სხვადასხვა საიდუმლო ინფორმაცია რამდენი გამოიტანეს კომპიუტერებიდან და გადაარჩინეს და იმის მაგივრად, ბიჭო, იმის მაგივრად, რომელიმეს გახსენებოდა, რომ ეს ადამიანები საყურადღებო ხალხი იყო, დასაჭერად მიუდგნენ. ეს დედამოწყნულები. და დღეს მე მაგას ვლაპარაკობ, ღიად, იმიტომ ლაპარაკობ, მასამ ეს ინფორმაცია არიცის. და რომ მიმართე პრეზიდენტი იყო, სადა ზურაბიშვილი, სადა ხარ ზურაბიშვილი, შენი საგინებელი ხარ კი არა, მიწის ქვეშა ხარ, გასათრევი, ვიღაც ფეხბურთელებს რო აძლევ იმას ღირსების ორდენს და იმას, ეს ადამიანები გვერდზე რო ყავს, იქ პუტჩისტები ბევრი, ხარმო და 1000 პუტჩის აძლევ მედალს და იმას, ეს ადამიანები რატო არ გაგახსენდა? რამდენი დამსახურება აქვს? კაცი რო თვითფრინავს გადაარჩენს იმ დროს, როცა საქართველოს აეროს სივრცე იყო და დახურული, ვერტმფრენიც კი მოიპარეს ბაზიდან და გადაარჩინეს, რაც იკოქებოდა ყველაფერი, რაც შეიძლება შენ გახსენებია როდესმე ან გაიოზმოსეშვილი, ან ლეკვეიშვილი, ეს ადამიანები მოგიკითხია, ის ბიჭები მოგიკითხია, ვინც მასთან ერთად იყო, ის პირადი შემადგენლობა, ვინც აკეთებდა ამ ღონისძიებას, ამ მილიარდების კონების და მილიონების კონების, მაპატიეთ, არ იყო ეს მილიარდების კონება, მაგრამ მილიონების კონება ხო გადაარჩინეს და მილიონების შეიარაღება ხო გადაარჩინეს, მოგიკითხია? არა, შენ სხვა რაღაცებით ხარ დაინტერესებული და შენ კიდე ძალზე პასუხი გექნება მაგამბებში, მაგრამ შენ ხარ ზუსტად თანამონაწილე ამ უბედურების, რაც მიმდინარეობს დღეს ქვეყანაში და დაგეგმილია ზუსტად ესეთი რაღაცა, როდესაც დაიწყება ეს არეულობა საქართველოში და ეს აუცილებლად დაიწყება რა, ერთმანეთის თანასწორობა და ქოცები ჩადგებიან იქ შუამავლებად, პროცესი მივა ეგრეთ წოდებულ არჩევნებამდე, ჩატარდება არჩევნები, ამ არჩევნებს რა თქმა უნდა სრული გაყალბებით, ამ არჩევნებს არცნობს არც ერთი დემოკრატიული სახელმწიფო, არც ევროპა, არც ამერიკა, ესენი ელოდებიან უბრალოდ ამ არჩევნების პროცესს. როდესაც ეს პროცესი დასრულდება, ქოცებს
აქთ ეგრეთ წოდებული იმედი იმისი რომ პოლიცია იქნება მის მხარეს და პოლიცია იქნება მის მხარეს იმიტომ პოლიციური სახელმწიფოა და აკონტროლებენ პოლიციას რა ამ იდიოტების მეშვეობით გამოვა ეს ურაბიშვილი და იტყვის რომ როგორც მე უმალესი თავარსარდალი მოუწოდებ შეიარაღებულ ძალებს მოუწოდებს გამოვიდეს და დადგეს ეგრეთ წოდებული მომიტინგეების გვერდზე, რომელიც ბლომად ეყოლებათ ქუჩაში გამოყრილი, აგერ ზოგი ნარკოტიკით, ზოგი რაღაცა ორი ლუკმით, ამით, იმით და ადგება შეიარაღებული ძალები, ბიძია, შეიარაღებულ ძალებს მართავს დღეს ეგრეთ წოდებული პროამერიკული მიმართულება, გამოვა ეს ჩაჩიბაია, რომელიც ტრაქში უყოფს თავს დღემდე სხვადასხვა ქვეყნის სპეცსამსახურებს, გამოეყოფა ქოცებს, უსარდლებს ამას და დაიწყება ეგრეთ წოდებული პუტჩის ინსპირაცია ქვეყანაში რევოლუციური. შეხედეთ რა მოხდება, ვერცერთი საპოლიციო ძალა ვერასდროს ხალხო ვერასოდეს ვერ გაუწევს კონკურენციას ძალის მიხედვით შეერაღებულ ძალებს. გულახდილად გეუბნებით ამას რა. ერთი ბატალიონი, ორი ბატალიონი სავსებით საკმარისია დამთავრდეს ქოცებში ყველანაირი ძალაუფლების დაკავება ხელში. აი ეს არის გათვლილი, ეს არის მიზანმიმართულად აღებული და ამ ყველაფერს ვერ გააჩერებს დღეს ვერ, ამიტომ ქოცებს არ აქვთ კონტროლი შეიარაღებულ ძალებზე. ქოცები არ, აი ეს ჩიქოვანი დღეს ვინც არის, ეს არის პროალასანისტური ძალა. ალასანია იყო ამერიკელების გაბოზებული საბჭოთა კავშირის დარწევიდან ამოთხრეული ტიპი, რომელიც მერე გათალეს რა ამერიკელებმა. ეს ჯგუფი მისი ბატიაშვილი, რომელიც უშიშროებაში არის, ალასანიასთან წამოსული როჟა არის, ის რო აცხადებს, რომ ჩვენო ქვეყნის მტრები ვიცითო, მაგრამ არ ვიჭერთო, ეს მისი განცხადებაა ოფიციალური, რომ იცოდე. ანალოგიური ვინ ზის ალასანიას კადრები ზის თავდაცვის სამინისტროში, ხო? ისიც ისეთი ნაბიჭო არის, მაიმუნი მამაძაღლი რა. ესენი ყველა, ეს დაჯგუფება დაიწყეს პუტჩის ინსპირაციას, ვინაიდან ქოცების ხელისუფლებას არ ექნება საერთაშორისო აღიარება. აი რა, ნახეთ რა მოხდება, ეს არის ის პროცესი, რაზეც თქვენ არასოდეს არავინ არ დაგელაპარაკებათ, რაზეც თქვენ არავინ არასოდეს არ მოგაწვდით ინფორმაციას. მე ამ ლაპარაკით ქოცებს კი არ ვიცავდა, მის ხელისუფლებას კი არ ვიცანა, ან როცა ძალადობაზე მაქვს ლაპარაკი, ნაცების ძალადობა, თქვა, ჩაპიზდო ან გაპიზდო არ მიხარი, არა, მე სხვა რაღაცაზე მაქვს ლაპარაკი რა. ასეთი თამაშები, ასეთი არასახელმწიფოებრივი თამაშები დაანგრევს ჩვენ სახელმწიფოებრიობას და საშუალებას მისცემს ჩვენ სამეზობლო ქვეყნებს, დაწყებულს თურქეთს და დამთავრებულს რუსეთი. და არაში იმით არ ვამბობ, რუსეთიდან დაწყებული თურქეთი დამთავრებულს რუსეთი უკვე ჩვენ ქვეყანაში იმყოფება. ორი ზონა ოკუპირებული აქვს, ერთი ნაბიჯი უნდა იმისთვის, რომ გატეხოს საქართველო იმ მიმართულებით, რაც ქვია, ვთქვათ, აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველო. საქართველოს შეიარაღებული ძალები, აი მე 10 წელიწადი დაახლოებით ვიყავი რა ამ სიუცეში. როგორი რთული სათქმელია ჩემგან და როგორი საწყენია, მაგრამ ეს იქნება იმდენად უფუნქციო ზოლი, რომელსაც ჩვენი მეზობელი ქვეყნების შეერაღებული ძალები გადაირბენენ ერთმანეთთან დაპირისპირების შემთხვევაში. ისინი არავინ არ იქნება. აი ამის თქმა მინდა მე და ახლა რა ვიცი, თქვენ ხართ, გაქვთ თქვენი შეხედულებები ამ პოლიტიკაზე, ამ მიმდინარე სივრცეებზე და ან შეხედეთ ან სწორად ამ რეალობას და არ აყვეთ ამ ყველაფერს, არ აყვეთ შემოკარგებო ყველაფერს, ან და მაშინ უყურეთ ამას, კონდეთ ესეთი არასწორი მიმართულებები და დატკბით იმაზე, რომ ქოცების გასართობის შოუები რას გთავაზობთ, ბაბი კირკიტაძის ტრაგედიი რჩევნიათ თუ თათა, არ ვიცი გოგოს რა ქვია, არ მინდა მივაღენო შეურაცხყოფა, იმიტომ რომ ის შედარებით წყნარი ადამიანია, მარტო თავის ხელს ყიდის ტელევიზიით და ის ბაბი კირკიტაძე იმენა ჩამოყალიბებული უშიშროების მინეტია და მაგაზე ახლა მე 100 წელი არ გავჩერდები რა, მასე ვილაპარაკებ როგორც საჭიროა. ხო, აი უყურეთ ამ ასეთ მოცემულობებს, გადახედეთ, გქონდეთ საქმის ყურში ესეთი რაღაცა, გაერთეთ და ახლა სოფლიო ჩემპიონატი მიდის, ევროპის ჩემპიონატი მიდის, მომიტევეთ და დატკბით იმითი, რომ რა ხდება და როგორ ხდება. ჯერ ბიჯო, შეხედეთ რა პროცესებს. სულ ვარ წინააღმდეგი, რომ
ქვეყანაში გამართოს საზოგადოების პოლიტიზაცია. Politizația იწყებს დაყოფას და იწვევს დაყოფას საზოგადოების და ეს ახდენს დაპირისპირებას. Ის ერის გაერთიანებას არ ემსახურება და სწორედ ამიტომ რო გამოვდივარ ასეთი რაღაციდან. Მე მიტომ მინდა რომ ჩვენ შევძლოთ სახელმწიფოებრივად აზროვნება რა. Ხო. Ამიტომ შეხედეთ ახლა როგორი სიტუაცია ვითარდება რა. Ქვეყანაში ვიღაცას გონია რომ სიტყვის თავისუფლება და რაღაცა რომელი სიტყვის თავისუფლებაზე მიდის ლაპარაკი. Რომელი სიტყვის თავისუფლებაზე მიდის ლაპარაკი ელემენტარულად ფეხბურთელმა რომელმაც გამოხატა თავისი აზრი დღემდე არ თამაშობს ეროვნულ ნაკრებში და საკმაოდ კარგი მონაცემების პატრონი არის ბუდუზიაძეზე მაქვს ლაპარაკი ხო თქვენ გგონიათ რომ ესეთი რაღაცა შემთხვევით ხდება არ ხდება ეს შეულებრივ შემთხვევით რა ქოცების ლიდერშიპიდან უპასუხა კალაძემ უთხრა რომ მე ამას ხوار ვიკადრებდი იმნაირი სუფთა ადამიანებს ლაპარაკობს ჯერ შეხედეთ რა კალანძე ლაპარაკობს სუფთავეზე რომელსაც სააკაშვილიდან აქ ისეთი საბრძოლო медаლი მიღებული რომელსაც მხოლოდ სამხედროები იღებენ როგორი დასაცინია რა როგორი ირონიამდე დადის ჩვენი სახელმწიფოებრიობა ვახტან გორგასლის მეორე ხარისხის ორდენი აქვს მიღებული ეს ამ ორდენს იღებს ადამიანები რომლებსაც აქვს განსაკუთრებული წვლილი შეტანილი საქართველოს სამხედრო აღმშენებლობაში კაცი ჯარში არა ნავყოფ რომში კი არა კალაც და ვისგან აქვს მიღებული ის სააკაშვილისგან დღეს რო იმას აგინებს და ესეთი კაცი ლაპარაკობს ისურთავეზე და ლაპარაკობს იმაზე რომ ეს ხო ახლა მეგობარი არა ბუდუზიაძეს მაგრამ ამას როგორ იკადრებდა რა ჩვენ უყურებთ მე ის კი არ მაინტერესებს ბუდუზიაძემ რა თქვა და როგორ თქვა და რანაირად თქვა რა მე ვეხები იმას რომ ქვეყანაში არ დარჩა სიურცე სადაც ადამიანი შეიძლება პასუხი არ აგოს მისი აზრის გამოხატვის თავისუფლებასთან მიმართებაში ის ბიჭი არის დაშჯილი ძალიან ბევრ შეკითხვას იწვევს ის რომ აი ესეთი ძალა საქართველოს დღეს აგლია გულახდილად გეუბნებით მე ეს არ არის მარტო სპორტის საკითხი კი მე არა ვარ გულახდილად გეტყვით სპორტის ანალიტიკოსი და არც თავს დავდებ არც ჩემი აზრებით მე მოგაბეზრებ ამ მიმართულებაში თავს მაგრამ გულახდილად გეტყვით ერთ რაღაცას რომ ის რაც ხდება ეს არ არის სპორტი ეს არის პოლიტიკა აი ესეთი რაღაცა არის ჩემო კარგებო ხო და რა შეეხება მწვრთნელს საქართველოს ნაკრების მას ჩვენ მარტო მადლობა გადავუხადოთ იმ ადამიანს ეროვნებით ფრანგია საკმაოდ ძლიერი პროფესიონალია მადლობა უთხრათ რომ ამ ხელა შეძლო ჩვენი გულისთვის მაგრამ ქვეყანა რომელიც არის პოლიტიზირებული სახელმწიფო რომელიც იხდის უხდის ხელფას ხო ეს გარკვეული ნომენკლატურა არის და ისეთი ვირთხები სადაც გიზის ხელისუფლებაში რომელიც ატორმუზებენ ყველას და ყველაფერს არ უნდა გაგიკვირდეს, რომ ესეთი შემთხვევები ხდება. საქართველოს მარცხი ყოველთვის იყო ხალატიდან გამომდინარე, ჩვენ ხალატობდნენ, ჩემო კარგო, ჩვენ ფეხს გიგვიდებდნენ, ჩვენ ვიყავით ყოველთვის შეწირულები, რომ აი ამნაირი ბაღვაშები, ამნაირი ორჯონიკიძეები, ამნაირი ნაძირლები გვითხრიდნენ ყოველთვის ძირს და ვიყავით ყოველთვის აი ასეთ მძიმე მდგომარეობაში. ხო, ბოდიშს ვიხდი, მე ყველა შეკითხვას ვერ უპასუხებ, ბევრი კომენტარი იწერება, ბევრი დაიწერება. ხო, ბევრსო იკადრებენო, რა თქმა უნდა იკადრებენ ჩემო კარგო ადამიანო, რა თქმა უნდა ესენი არიან მოტივირებული იქეთკენ, რომ ხო, ეს გააკეთო. აი ფეხბურთზე ვიტყვი ამას. კი, ფეხბურთზე ვიტყვი ამას. სამწუხაროდ ამ ყოფილიوار საქართველოს ნაკრების თამაშზე, იმიტომ რომ დრო არ მქონდა, ვერ მოახერხე იქ ჩასვლა, მაგრამ შევეცდები რომ დასმული იყო შეკითხვა, წავიდე და გვერდში დაუდგე და უბალეშჩიკო. თუმცა კიდე ერთხელ ვიტყვი რა, რომ მხოლოდ და მხოლოდ ეს არ ყმარა რა, საქართველოს გაჯანსაღება უნდა დაიწყოს იქედან, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა უნდა შევძლოთ იმის მოთხოვნა და იმის გაგება, სად არის ჩვენი ძალაუფლების ხაზი, სად გადის და ვაიძულოთ ეს ნაძირალა ხელისუფლება, რომ მიიღოს საქართველოსთვის საჭირო გადაწყვეტილებები. და არჩენი ახლა დამოკიდებულია იმ სიურცეებზე, საითაც წაგვიყვანს ჩვენი მოთმინება. მოთმინება თუ მიგვიყვანს იქამდე, რაზეც ვილაპარაკე, მაგას მაინდა-მაინც კარგი შედეგი არ მოყვება. ამიტომ ვიფიქროთ, ვიაზროვნოთ
ari cuira dre informațias gavrceleba unda amito mak me qelastan tkhovna vins shekhedavs ekhla vins uqurebs am videolebs gamoceret es arxi iqavits chemtan kontaktchi da gaaziaret es videoblogi aqurebiet sxvebsats uquret tkuens gaugzavnet tkuens megobrebs ta utkharit ra sheileba moxtes chvens kveqanashi ra sheileba velodot chven uakhloes politikur moçemulobashi da kondes realobis gansta nu davalt kartuli otsnebis da natsionaluri mozdraobis ideaze ai amis tkhovna minda amis amaze minda sul laparaki da me amito ar davigleb ekha ra aris tsit aris ramodenime propagandoni romelits ელაპარაკება რომ შენ მეტი დრო არა გაქვს ყოველთვის ტელეფონით დადიხარ ბიჭო შეკაიდე დმამიშვილო რა მე რა დრო მაგდა რა დრო არა მაქვს ამას რო ითვლი ის დათვალე შენ ქვეყანაში პენსია რამდენია რამდენი ბავშვი შიმშილობს რამდენი უპატრონო მოხუცია რამდენია სავალდებულო სამყოფი თანხა რო ოჯახს ეყოს ხელისუფლებას დაუთვალე ნაბიჯი თორე თუ შენ ჩემთან პრეტენზია გაქვს სამოქალაქო წესით, ხო? მაშინ დამიდები ხელი რა მოკპარე, რა მოუპარე საქართველოს ხელისუფლებას, ან პირადად შენ რა მოკპარე და რა ვქენი ისეთი, რომ რა შევიძინე ისეთი, რომ ჩემი უმუშევრობით საქართველოში. არა სხვაგან, ხო? მე ამას ვერ შევიძენდი და ანგარებით ამაქ ის მიღებული. თუ შენ ამას მე ვერ მელაპარაკები, რა კითხვებს მისმევ? კი ჯერ მეშინია მე შენი კითხვების პასუხის, მაგრამ წადი და იმ მიმართულებით დასვი შეკითხვა. აგერ 30000 ევროს რო იხდის ჩარტერულ რეისში, რაც უკვე გამოგდებული ამერიკაში ჩარტერით რო ჩაფრინდეს ღარიბაშვილიშვილი. დასვი შეკითხვა. საიდან ამ ხალხს ეს ქონება? საიდან ერთლარად გაყიდული მიწები მორგოშიაზე, ჩაჩიბაიაზე, საიდან ვასაძეს ამდენი ქონება, საიდან თარხანმოურავს 80000 ამერიკული დოლარი? რა გამჭირვალეობაზეა ლაპარაკი? აქედან დაიწყეთ. და დღეს რუსულ მიმართულებაზე რო უბერავს ის თარხანმოურავი, იმიტომ რომ ამერიკელებს ვერ შეეტენა ტრაქში და ეცოტავა ფული 80000 მეტი აღარ მისცეს, ხო? ახლა ვეკითხები მე იქეთ მის პატრონებს, თუ შეიძლება ასე ჩაითვალოს რა მოსკოვში. ჩემო კარგებო, არ უნდა იფიქროთ პატიოსანი ურთიერთობები რო გოლაგდება? პატიოსანი ურთიერთობები რო დაალაგდეს, საჭიროა მოიძებნოს პატიოსანი ადამიანები. და ნუ ხართ მერე თქვენ პატიოსანი ადამიანები? აი ამის თქმა მინდა მე. როგორი პატიოსნები ხართ თქვენ? ისეთ პატიოსან ადამიანებს ეძებთ თქვენ საქართველოში. და ელემენტარულს ვიტყვი რა, მართლა გულახდილად გეტყვით ამას, რომ მე ვარ მომხრე იმისი, რომ საქართველოში რუსულ-ქართული ურთიერთობები იმ დონეზე დალაგდეს, რომ ჩვენ შევძლოთ ყველანაირი ცეცხლის გარეშე ჩვენი ურთიერთობების გარკვევა. მაგრამ როდესაც თარხანმოურავს ეძებ პოლიტიკაში, როდესაც ირმაინაშვილს ეძებ პოლიტიკაში, როდესაც ათას ნაძირალას ეძებ პოლიტიკაში, როდესაც ეჭიდები რაღაცა მანკიერობებს, ხო, რომელიც შენს ყიდის, იდეასაც ყიდის და სიმშვიდის ანატომიასაც ყიდის, ხო, ვერ მიიღებს შენ ჯანსაღგარემოს თუნდაც აი ჩანაფიქრის მიხედვით, რაც გადაჩნია რა, როდესაც ესეც ხალხთან ურთიერთობა. ამიტომ მე არ მაქვს იმედი, რომ რუსულ მიმართულებასთან მიმართებაში რამე დაალაგდება, იმიტომ რომ ამ ხალხს პატრონობს თარხანმოურავი და ირმაინაშვილი და აქეთ ამერიკულ სამყაროსთან და ევროპულ სამყაროსთან მიმართებაში სანამდე იქნებიან ნილო ლომჯარიები, გულახდილად გეტყვით ამას, სანამდე იქნებიან თინახი და შელები, სანამდე იქნებიან კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, ეს ანგაჟისტები უფრო ვარესები, ვიდრე არიან შეიძლება იყვნენ იქეთ ამხარეს, ხო? აქეთ მიმართულება გვექნება არაგამჭირვალე და საზიზღარი, იმიტომ რომ ეს ხალხი გუშინ და გუშინ წინ ქართული ოცნების სათავეებში იჯდნენ, ხო? იჯდნენ ზუსტად და ისინი წარმოშვებდნენ იმ ძალადობას, წარმოშვებდნენ იმ არაგამჭირვალეობას, არადემოკრატიულობას, რასთანაც ჩვენ გლობალური შეტაკება და შეხება ქონდა ქართულ ხალხს და ქართულ ერს. ამიტომ თვალთმაქცობა, გაუმჭირვალობა, ურგულობა
და არაპატრიოტიზმი იწვევს საბოლოო ჯამში აი ესეთი უბედურების მიღებას. თუ შეიძლება აღარ უპასუხებ რა. პარუსკი გავარიწევდა. Дорогой Артур. Вот я сейчас говорю по-русски, но у меня желания нету, потому что этот лайв и эта передача проходит в качестве грузинского языка. И я не хочу, чтобы все это объяснил на другом языке. Если вы хотите, чтобы понять суть этой передачи, вы должны это все переводить. А то я по-немецки тоже говорю, по-французски тоже говорю. Но у меня желаний нету, чтобы вести в эфир на этих языках. Пожалуйста, пожалуйста, найдите способы, чтобы понять о том, о чем я говорю, если вам это интересно. Хо, а мы то, чему каргебу? Винц, мяха аналитика сухуре, гамиге, аналитика сухуре, чем блоге старгуниан, соплиос рамудени мейназе, мачорис русур латац, мачорис инглису латац, сухуре бен Америки данац, сухуре бен инглиси данац, сухуре бен русети данац. Хода, минда гитхрат, саболо джамши, не вар мшидобис момхре, сакартвелос геополитикури мдгомареоба, моицавс исет зонас. Ჩვენი ზღვა ძირითადად რომელიც ინტერესის სფერო არის. ხო, თავისთავად უნდათ თუ არ უნდათ ჩვენ ერთთან აქვს გარკვეული კონტაქტები მსოფლიოს გეოპოლიტიკურ გიგანტებს. ჩვენ არ უნდა გავხდეთ დაპირისპირების ზონა. ჩვენი ტერიტორია არ უნდა გახდეს სივრცე რომელიც შეიძლება ამ დიდი ქვეყნის ჯარებმა ესე გაიარონ. და ამისთვის სწორი პოლიტიკის წარმოება საჭირო. ამისთვის არის სწორი ნეიტრალური და სახელმწიფოებრივი პოლიტიკის წარმოება, რომელიც ჩვენ მიგვიყვანს იმ დონეზე, რომ მოგვცემს შესაძლებლობას, მოგვცემს ჩვენ საზოგადოებას შესაძლებლობას ჩვენ ტერიტორიაზე გავატაროთ ჩვენი ინტერესი. და არა როგორც დღეს ახლა კოცებს დაჭირდათ და ლაპარაკობენ იმიტომ, რომ ჭირდებათ მაგაზე ლაპარაკი, რომ ილაპარაკო, რომ ეროვნულები არიან და სახელმწიფოებრივი პოლიტიკა საჭირო. როგორ შეიძლება სახელმწიფო პოლიტიკაზე იყოს მათი მხრიდან საუბარი საჭირო, როდესაც თვითონ მთელი ამ ხნის მანძილზე არა სახელმწიფოებრივად დადი. ესენი არიან ჩვეულებრივი ტირანები არიან. ჩვეულებრივი ადამიანები არიან, რომლებსაც არ გააჩნიათ იდენტობა. ხელისუფლებაში ა პრემიერ-მინისტრად ყავს კაცი, რომელიც აცხადებს, რომ მას არ აქვს არიცის რა არის ეროვნული ცნობიერება და საშიშად მიაჩნია ფეხბურთელებს როცა ეხება საქმე ყველაზე ძლიერი ფეხბურთელია სამხედროებს როცა ეხება საქმე ყველა არ შეიძლება ყველგან ყველაფერში კი იყო და არადა ეს ყველაფერი არიან ჩვეულებრივი პუტჩისტები არიან საზიზღრები არიან ქვეყნის გადამტრიალებლები და არიან მარაზმატები აი ამაზე მქონ ლაპარაკი რავი მე ყოველთვის მოხარული ვიქნები თუ ჩემ ვიდეო ლაივებს გავრცელებთ, მიაწოდებთ საზოგადოების ფართო მასებს და ექნებათ სრული ინფორმაცია. მე ამის საშუალება ამ ეტაპზე გულახდილად გითხრათ, რომ დავაფინანსო ჩემი ვიდეო ლაივები და გავაკეთო იმას, რასაც აკეთებ სახელმწიფო უშიშროება. ეს არის გამოვლენილი იმითი, რომ აი 1000 ტიპები ყავს რა. პროპაგანდის მიხედვით რასაც უნდა ჩაძახებენ და მერე მისცემენ თანხას და რეკლამაციას აკეთებენ. მე ასე ვერ მოიქცევი, ვერ გავაკეთებ. ჩემი მიზანი არის ის, რომ ჩემი ორგანული გავრცელების ფარგლებში მივაწოდო საზოგადოებას სწორი ინფორმაცია. აჰა, გერმანელები მწერენ რა. რა გიყოთ, ჩემო კარგო, აგერ რა გიყოთ, აგერ დაუკავშირდით კობახიძეს და თქვენთან განათლება ბჭყალებში მიღებული და ელაპარაკეთ და ხელისუფლებაში მაგიყავთ და რატო გადარდებთ იმას ასე ან რომ მე რასაც ვლაპარაკობ და რა, დავი, ბევრს ადარდებს, იმიტომ რომ რეალურად რასაც ვლაპარაკობ ეს გამოხატავს საზოგადოების აზრს და ყველა ქვეყანას თავისი ინტერესი, რა თქმა უნდა, აკვირდებიან ამ ყველაფერს. თუ არეულობა მოხდება და ხელისუფლება ვერ გაუძლებს, როგორ უნდა მოიქცეს ქართველი ხალხი
რომელსაც უნდა ქვეყანაში მშვიდობა. ძალიან კარგი შეკითხვაა ჩემო კარგო ადამიანო. ბატონო ვეფხვია, როგორ უნდა მოიქცეს ქართველი ხალხი და ქართველი ხალხი ხალხმა უნდა დაასწროს ყველას გამოსვლა ქუჩაში და სოციალურ მოტივებზე თვითონ გააკეთოს კონტრრევოლუცია. აი თუ ეს არ მოხდება, არც ერთი პოლიტიკოსი, არც ერთი ეგრეთ წოდებული მათთან აფილირებული პოეტი, მწერალი, მკითხველი, ტრაგის მლოკველი, ესენი რო ყავთ სექსზე რო ლაპარაკობენ და ორგაზმებზე რო ლაპარაკობენ, ესეთი ტიპები არ უნდა მიუშვათ ტრიბუნასთან. თქვენ უნდა მართოთ პროცესები. ერთმანეთის გვერდში დადგომა უნდა ისწავლოთ და აი ამ კუთხით შეძლებთ პრევენციას მშვიდობის. Da, ara iset raga snaira da ara iseti mimartulebit tkuero goniat da tkuero tsarmogidgeniat ra kho amito shvidoba shenarchundeba ase da kha pseudo mshvidobas ra gulaghtilad getqvet ai iset mshvidobas egeni logizakhian kotsevi ao mere ra dedas gitqnavt mara omi kho arari kho mishveloba ara kartvelikatsistvis vin mouqebs bolos mouqebs sazgris ikedan shemosuli mteri tu mouqebs ს მოყარეს ტყავში გადაცმული შინაური, ეგრეთ წოდებული შინაური რა. ქართველმა ერმა რო შეძლოს მობილიზება ქუჩაში გამოსვლა და დაწყება სოციალური რევოლუციის, ხო? გულახდილად გეტყვით, მაგას ვერ ჩინაგან საქმე და სამინისტრო ვერ გააჩერებს, ვერ პოლიცია ვერ გააჩერებს და ვერ გააჩერებს. გამორიცხულია, მაგრამ ქართველი ერი არ ჩანს არსად, 2,800,000 კაცი ემიგრაციაშია გაგდებული. Da, tragis aceva, da, sakutari interesebis datsu aravis ar unda. Nakhet bev rameshi getanxmebit, magram gaotsebuli var rusets rogor akhsenebt, rusets 80% ar unda da unda Evropas Putinis akheli ar aris sakartveloshi sakhsenebi. ქალბატონო ლენა რა არის, იცით? პოლიტიკა არის ხელოვნება, ურთიერთობის ხელოვნება. შენ გინდა თუ არ გინდა სახელმწიფო რო გაგუნდა კონდეს პოლიტიკა, გამიგე? ხო და რა არის, იცი? 80%-ს უნდა მშვიდობა. აი ეს არის ყველაზე დიდი რეალობა და რეალური რეფერენდუმი რო ჩატარდეს ქვეყანაში ვის რა უნდა, სადაც ხიდაშელები არ წაიყვანენ პოლიტიკას და ესეთი ნაძირლები, ხო? აღმოჩნდება რომ ქართველებს აბსოლუტურად სხვა რამე უნდა ვიდრე ეს 1000 ჯიშის მიყიდული უბედურება ქვტენის ამას ყოველ მანძილზე. ამიტომ ქართველებს რაც უნდა ესა დაბალანსებული პოლიტიკა, მშვიდობაზე გათვლილი პოლიტიკა და ნეიტრალიტეტი. თუ გაინტერესებს ვის რა უნდა. და როდესაც შენი მეზობელია რუსეთი, გინდა თუ არა, არა თუ უნდა ახსენო, მასთან ურთიერთობაც უნდა კონდეს. მაგრამ ეს ურთიერთობა არ უნდა იყოს მოღალატეობრივი. იმიტომ რომ მოღალატეობრივი ურთიერთობები არავის არ ეპატიება. ხო. ასე რომ ჩემო კარგებო, მე ყოველთვის განვიხილავ იმას, ჩემთვის ტაბუ არ არსებობს. ტაბუ არ არსებობს. მე განვიხილავ იმას, რასაც არავის არასდროს ლაპარაკი არ აქვს, რეალური ლაპარაკი არ აქვს და უყურებ ამ ყველაფერს რეალური მიმართულებით. ხო და არა ისე რა, როგორც ხოშტარიები და ისინი ვითომ ანტირუსები იყვნენ და რუსეთის ფედერაციიდან რო ფინანსდებოდნენ წლების მანძილზე. აი ამის თქმა მინდა მე, აი ესე ორმაგ სტანდარტებს და ორმაგ თამაშს მე არ მიესალმები არასდროს არავისგან. აი კიდევ ერთხელ ჩემი ლაივ ეთერის ბოლოს მე მინდა გთხოვოთ ყველას გამოიწეროთ ჩემი არხი. ჩემი არხი შემომიერთდეთ და შევძლოთ კონტაქტი ერთმანეთთან. თუ ამ მიმართულებით წავა პროცესები, ხო? ნამდვილად შევძლებ სწორ ურთიერთობას და ინფორმაციის სწორ გაშუქებას და დიფუზიას რა. გისურვებთ წარმატებებს. გამოიწერეთ